განვიხილოთ რა არის სამშენებლო მასალის, ანუ building materials პრიორიტეტი. მაგალითად, ყველა სამშენებლო მასალას building materials მართვით ბანჯარაში. დავახსნათ, შეგეძლიათ შეხვა სია. ანუ ნებისმიერი, რომელსაც შესაბამისად აქ მოვნიშნავ და იქ ცვლილების შეტანას დავაპირებთ. მოდი აქვე გავაბახილოთ პროგრამებს, რაც შეიძლება იყოს დალაგებული როგორც ჯგუფების სახით, ჩავნათოთ ფოლდერებს ხედავთ, ასევე შეიძლება იყოს დალაგებული კლიანის სია. ამიტომ გადავთ ახლა მე მთლიან სიაში, რომ ყველა ჩანდეს და ჯგუფებში ცალკე აღიაროთ. ისე რა თქმა უნდა, რომ ჯგუფში შეხვალთ ორი დასკამებით, ის მასალათა სია გამოჩნდება. ასეთ შემთხვევაში ზემო ჯგუფის ნაწილი ემატება და აქედან შეგიძლიათ ნებისმიერი ჯგუფი მონიშნოთ და ჯგუფური სახით გამოაჩინოთ. ბილდინგ მატერიალს შეხვალთ ძირითადში, მაშინ ხედავთ ჯგუფებს და ჩემ შემთხვევაში ჩემს მიერ შექმნილ სამშენებლო მასალა ბეტონს ჯგუფის გარეშე, რომელიც საჭირო შემთხვევაში რა თქმა უნდა შემიძლია ხელი მოკიდო და ნებისმიერში ჩავდო, რომელიც აგვაქვს. ну ახლა რა ჩავდებ ჩამოვიტანე ეს ისე გავუშვებ. მოკლედ, ერთად ვიმუშავებ ხოლმე აი ესეთი სიით, ისე რომ არ დაიმე თქვენს, სადაა პირ რაღაცის მართლას, ამ სიაში გამართავ ხოლმე. მოკლედ, რას ნიშნავს პრიორიტეტი? პრიორიტეტი არის აი ეს ასე ვთქვათ გადასადგენელი მარკერი, რომელთაც იცვლება ეს რიცხვი აქ. მათ შორის შეგვიძლიათ ეს რიცხვი ჩაწეროთ და რა დანიშნულება აქ ასეთ ასე ვთქვათ მარკერს. მოდი ამისათვის პირობითად დავხაზავ მეორე რომელიმე სამშენებლო მასალასაც. ამ შემთხვევაში ბეტონის კედელი დახაზული მაქვს, თუმცა შეგვიძლია სამშენებლო დაახლოებით შევასრულო ხაზვა, რასაც ჩავრთავ კედელს, ჩავრთავ ხელსაწყო ხაზვის მეთოდს, სტრუქტურაში ამოვირჩევ ერთ კომპონენტიანს, ერთ კომპონენტში ამოვირჩევ ბეტონს, სიაში უკვე არჩეულია. დავხაზე ერთ ცალი კედელი ბეტონის და მაგალითადაც გავხსნა და ეხლა მეორე და სხვა რო აღარ ვაკეთოთ ბეტონ მასალები, იყოს მაგალითად დაუშვათ ბრიკ და მოვნიშნოთ ეს ორი. დახაზვის პროცესის დროს ხედავთ, რომ ისინი შეუღლებლები არ არიან, ჯერ იმიტომ, რომ სხვადასხვა სამშენებლო მასალები არის, ანუ რას გულისხმობ სხვადასხვა სამშენებლო მასალას ხო, მაგალითად ისევე აგურით რო დავხაზო, აგური აგურთან შეზავდება. ყოველთვის ეს არ ხდება, რა თქმა უნდა, კიდე სხვა პირობებზეა დამოკიდებული, შესაძლებელ დახაზო, მაგრამ შეზავება არ ჩანდეს. ამაზე ძალიან ექნება მე საუბარი და გახილვა. ისევე როგორც მაგალითად ჩავწერავ ბეტონს, ბეტონის დავხაზო კედელი, ამ შემთხვევაში ესენი იქნება შეუღლებელი, ანუ შეუღლება, რასაც ვეძახი, მეგონი ხდებით, ანუ საერთო გადაკვეთა არ მიღებული, ხო? ხოლო სხვა დანარჩენ შემთხვევაში, სხვა სამშენებლო მასალასთან ის არასოდეს არ იკვეთება. თუმცა, რა არის ახლა პრიორიტეტი? კონკრეტულად თუ აი მონაკვეთს განიხილავთ, ორი კედელი ასაშენებელი, ერთი ასეთი, ერთი ასეთი. ნახაზის წაკითხვას როდესაც გულისხმობთ, ანუ ამოცნობას, თუ რა თანდერობით უნდა მოხდეს მშენებლობა, ნუ ამ შემთხვევაში კედლის ჯერ უნდა აშენდეს ეს კედელი და მე ეს კედელი მიებჯინოს, ანუ მიშენდეს აქ. ნუ რა შეიძლება ესეთ გადაკვეთებს, რა თქმა უნდა, ამ ტექნიკურ საკითხზე აღარ დავიწყებ საუბრებს, მშენებლობის დროს გათვალისწინებული იქნება, იმიტომ რომ ერთნაირი სამშენებლო მასალა და ისი გაკეთება, რომ შეზავებული იქნება აქ მასალები, იქნება ეს მართლა ბეტონი, ბლოკი იქნება, აგური იქნება, თუ როგორც იქნება, შესაბამისად შენდება ხოლმე. მაგრამ რა შეიძლება ახლა პრიორიტეტს? თუ ესეთი ნახაზი დავხადეთ, მაგრამ ითვლება, რომ ჯერ ეს მინდა აშენდეს და მე ეს მიებჯინოს, ანუ მეორედ მე ეს შენდება, აი ესეთ პრიორიტეტები არეგულირებენ ამ პარამეტრებს. იმისათვის, რომ მარტივად ვიპოვოთ გამოყენებული სამშენებლო მასალები, რომლებიც ახლა ჩვენ გამოვიყენეთ და დავხაზეთ, მონიშნეთ ორივე გადამკვეთი კედელი და ბილდინგ მატერიალში შეოდესაც შეხვალთ, მწვანე დაგხვდებათ მონიშნული სიაში ეს ჩამონათვალი. თუ მაგალითად აქეთ იქით არის დაყრილი, იმიტომ რომ აქაც გავამახვილებ ყურადღებას, რომ ეს არის ღილაკები Edward სიაში, ანუ ცხელოს სიაში და ნეიმზე თუ დაწკაბებული ალფავტის მიხედვით და დალაგებული და როგორც ხედავთ აქ ბრიკია ზემოთ მოქცეული და მოთავსებული და დაბლა არის ახლა ბეტონი მოთავსებული და ასე შემდეგ პრიორიტეტს დავაწკაბებ, პრიორიტეტები დაალაგდება. მოკლედ იმისათვის, რომ მონიშნულები, რომელიც იქ მონიშნე აქ ერთად დაალაგდეს სწრაფად, შეგვიძლიათ გამოიყენოთ აი ეს ღილაკი, ამაზე დაწკაბება და დაალაგდება ან ზევით ან ქვევით. თითოეული ღილაკი ორჯერ დაწკაბება, იცოს ისას დააგვიდით აქ ან ზრდადობით, ან კლებადობით დავაგებას. ახლა ამ შემთხვევაში დაბლა ჩამოვიდა, როგორც ხედავთ, ეს სამშენებლო მასალები და ჩვენი ისევ ზემოთ იმყოფება, ხო? თუ აქ დავაწყებებ, შესაბამისად უკვე დავაგდა კლებადობით. ნუ ზრდადობა და კლებადობა, მაგრამ გასაგებია რა იგულისხმება ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ მიიაქციოთ ყურადღებას ამან ესე გამოსვლა, ისე რა თქმა უნდა, ბეტონს და ბრიკს, მაგრამ გასაგებია იქნება გასაკეთებს, ხო? ჯერ ბრიკია, მერე ბეტონი, ან ბრიკი, ბეტონი, ან ბრიკი. მოგლეთ, თუ ახლა ამ შემთხვევაში ზუსტად ვერ გავგამსაღებთ, არაუშავს გადავიდეთ იმ ჩვენ ძირითად თემაზე, რასაც პრიორიტეტი ყია. მაგალითად ბეტონს ამ შემთხვევაში რიცხული მაჩვენებელია 553 და ბრიკს აქვს 4540. ესე იგი ბეტონს ამ შემთხვევაში რიცხული მაჩვენებელი უფრო მაღალი აქვს ვიდრე ბრიკს. ამიტომ გამომდინარე იქიდან, ბრიკი ყოველთვის არ აქვს მნიშვნელობა პირველ გადახაზზე და მეორე გადახაზზე, ყოველთვის კედლის, ანუ აი მწვანე კედლის, ანუ ბეტონის კედლის ქვეშ აღმოჩნდება. ამიტომ ეს პრიორიტეტები, ანუ რიცხვები ისე უნდა დავალაგოთ, როგორც შეგვიძლია. ესე იგი, რახან გვინდოდა, რომ ბრიკი იყოფილიყო წინ,
Nu, ზემოდან პირობითად თვითონ პარაპეტი რეალურად ზემოდან ქვემოთ არ არის ჩადის, კედელია ლოგიკური და გრაფიკულ ამოსვლა ჩახლებული სხვა. ხო? რომ ჩანდეს ეს ზემოდან და ეს ქვეშ აღმოჩნდეს, მაშინ ბრიქს უფრო მაღალ რიცხვს უნდა ქონდეს. Ну да, чем логикура თქვენ თან შეიძლება ტიპიკურად ან ამას უნდა მოუმატო რიცხვი, ან ბეტონს უნდა მოაკლო რიცხვი. ესე იგი, თუ ბეტონს ვაკლებ რიცხვს 540-ზე ნაკლები უნდა იყოს და თუ ბრიქს ვუმატებ რიცხვს, მაშინ 543-ზე მეტი უნდა იყოს. მოდი ბრიქს მოუმატებ ამ შემთხვევაში რიცხვს. არაცა 545. თუმცა 4-ით შემელო ჩამეწერა, იმიტომ რომ 1-იანი თუ უკვე სხვა რიცხვი იქნებოდა მაღალი და დავინახავთ ამ ცვლილებას პრიორიტეტებში.